Opa, kuina mohte vaan tu dartran, dartran! Otsah, otsah. Ertitunuli! Me orem tsdeloba zhinolati da... Mona spada tsdeloba. Razgadatsvets, razgadatsvets. Ibatono, ibatono. Mona spa datsinaurda. Datsinaurda, mona spa martlos nakhet, shesanishnavi. Titkos chota gamotsotskhda meore taimshi Georgi Makharashvili, imetom piro taimshi saertod arutevda da ager meore taimshi ukve erti sheteva vikhilet. Ais pas gavida Martinsi. Shvenieri da. Ohohohoho. Sakhipato momenti iqo. Zalian, zalian sakhipato momenti. Sakhipato momenti iqo. На Нателия ყველასვის ხოლმე ხოლმე ორი ქულა აქვს სამი ტურის შემდეგ, ну ман სამი матчი ითამაშა, მე ხო მე 4 ტური კი გავიდა, მაგრამ ერთი გამოტოვა. იქიდან გამოდინარო რომ 7 პლეიერია ჯგუფში, ყოველ ტურში ერთ-ერთი ტოვებს, აბა ნახოთ აქ ჯერსონ მატოსი შევიდა ირაკლი ქადაგიშვილის პირველი შეტევა ჩაწოდება, არ გავიდა, დარტყმა არ მოხერხა, თუმცა ახლა მოხდება, მოხერხდა. ახლა მოხერხდა და 1-0 წინ გავიდა. ირაკლი ქადაგიშვილი თითქოს გადარჩა გოლს დავიწაბრია, მაგრამ სულ რამოდენიმე წამი ვიდაპირ კრიშტიანოს მიმართ. ფეკირი. პოგბა მეგონა, მეგონა რომ ითამაშებდა და პოგბა უმალ გავიდა მის მაგრამ ჯელსონ მარტინსი შემოვიდა აქ ძალიან კარგი მეორე სართულზე რონალდო. გოლ! რა თქმა უნდა რონალდო, რა თქმა უნდა ამ მომენტს რონალდო რონალდო კრიშტიანომ დაიწყო ეს შეტევა და დაასრულა თვითონ, იმიტომ რომ პირველად ეს არასწორი, არაზუსტი გადაცემა კრიშტიანოს მიუვიდა. აი ეს პატარა შეცდომა, ესეთი ბურთის ჩაბარება მეტოქესთვის არ შეიძლება. არ შეიძლება, არანაირად არ შეიძლება კი წამოვიდა როგორც შეტევა რონალდო, ნახოთ რას მოიფიქრეს. ძალიან ტექნიკურად თამაშობს თელი მატჩი, აი რაკლი ქატანიშა და მესამე გოლის ქატანასაც ახერხებს. 3-0 ბენზემა გატანილი გოლის და თორსა ცეკვა წავიდა, წავიდა ცეკვა რეალი აქეთ. ეს ინასთან დამუშავებული. დამუშავებული, დადგმული ცეკვა. პარტიშებზე დამუშავებული ცეკვა. აბა ნახოთ წაბრია, რას შემოგთავაზებს. მას შეიძლება ლამაზი გოლების შორიდან გატანა, თუნდაც პრესტიჟის გოლების. ნახოთ. მიხილავ თუ არა. შორიდან გატანილ გოლს დღევანდელ მატჩში. უფ, კარგი პასია. კარგი პასია ნამდვილად, კარგადაც მიიღო, მომენტის გამოვიდა ბენზემა ერთის მოძრაობა საჭირო და არ ყო და ეს 3-1. აირია, თამაში აიჭრა, ჩემს მიერ ნახსენები ის 10 წუთი გავიდა, სადაც ჩემ მოსაზრებას ვამბობდი, რომ თუ იმათ წუთშია 10-15 ვთქვი და ამიტომ ჯერ კიდევ ცოტა მეტიც ყოფილა როგორც ჩანს. რონალდო გაშვებული გოლის მერე ძალიან კარგია ქადაგიშვილი, კიდევ ერთი შანსი ექნება. კი ბატონო და 4-1. 4-1. 4-1. ულოცავთ, ულოცავთ. მადლობა ორივე პლეიერს. ახლა კი შეგვიძლია გოლებით დავტკვეთ ეს პირველი გოლი, რომელიც მოახერხა და ირაკლიმ გაიტანა. ხედავთ, კარგი დარტყმა განხორციელებია. კარგი იყო შესრულებაც, ძალიან შესრულება ძალიან კარგი იყო როგორც ჩანს. ეს მეორე გოლი, როცა თავით გავიდა. ხო, აქ ნუ აქედან ახლა რეალურ ფეხბურთშიც რონალდო რა ვიცი 100-დან 99-ს ნამდვილად გაიტანს დღესაც და ხოლმე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით პაუზით დაუმშვიდობები მაყურებელს. არა, არ არის საჭირო დამშვიდობა, მე მგონი ჯობიან ხარვეზის გამო არ იმას, იმიტომ რომ ხმა იმდენად ცუდად მოდის რომ ასაგებია. ჯობია შეგვიძლია ერთად დავტკვეთ ბოლომდე გოლებით დაუმშვიდობოთ ერთად, ხოლმე გემშვიდობებით მოკლედ ყოველას და ახვალ რა თქმა უნდა 8 საათზე, საღამოს 8 საათზე, 20 საათზე და 00-ზე შემოგიერთებით სამი მატჩი გვექნება ხვალ და სამივე ძალიან საინტერესო და ნენელა თქვენც ხვდებით რომ რაც დრო გადის უფრო და უფრო მეტი ინტერესი იქ 100-ის მოსაგები აქვს, იქ მირიანს არ უნდა პირველი ადგილის დათმობა, მირიანს საერთოდ არ წაუგე მატჩი, იქ ჭურაძეც არ უნდა გამოგჩეს, რომელსაც სამი ქულა აქვს, სამივე ფრე აქვს. არა აქვს ჭურაძესაც არა აქვს თავისი მატჩი მოგებული ელიგაში. მოკლედ ძალიან დაძაბული და საინტერესო სიტუაციაა ყველგან. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე და თემო, რა თქმა უნდა, ხვალამდე გემშვიდობებით. კიდევ ერთხელ მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.